მოგესალმებით, მე ვარ ნუცა საღარაძე, ფსიქოლოგიისა და განათლების მეცნიერებათა ფაკულტეტის მოწვეული ლექტორი, დოქტორანტი. ვიდეო შექმნილია ერაზმუსის პროექტის ფარგლებში, აკადემიური კეთილსინდისიერება საქართველოს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში სწავლებისა და სწავლისთვის ინტეგრიტის ფარგლებში. დღეს ჩვენი სასაუბრო თემები აი ამ ვიდეოს ფარგლებში ძირითადი საკითხები იქნება, რატომ არის აკადემიური წერა მნიშვნელოვანი. როდესაც ვიწყებთ წერას, აი ძირითადად აკადემიურ სფეროში, რა საკითხები არის ამ მხრივ მნიშვნელოვანი და რა უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ. როგორ ხდება წერის მიზნების განსაზღვრა და მიზნის განსაზღვრისას რა ეტაპებს გავდივართ? შემდეგი საკითხი არ ბუნებრივია მოყვება ამას, თემის დაკონკრეტება, როგორ ვაკონკრეტებთ თემას, ანუ ძალიან ზოგადი თემიდან როგორ მოდივართ ძალიან კონკრეტულ თემამდე. დასაბუთებისას რას ვაქცევთ ყურადღებას, როდესაც ვასაბუთებთ ჩვენს აზრს, პოზიციას, ამ შემთხვევაში რას ვიყენებთ და რა არის აქ მნიშვნელოვანი, როგორი ფაქტები, არგუმენტები, მაგალითები გვჭირდება და ბუნებრივია, როდესაც საუბრობთ აკადემიურ წერაზე, აქვე იგულისხმება წყაროთა მრავალფეროვნება და ასევე წყაროებს შორის განსხვავება. როგორ უნდა გავარჩიოთ ჩვენ ერთმანეთისაგან, ასე ვთქვათ, მისაღები წყაროები და გარკვეულწილად ის წყაროები, რომელსაც ამ შემთხვევაში შეიძლება ვერ გამოვიყენოთ. ბუნებრივია, ახლა პირველ ეტაპზე რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ეს არის, რომ გარკვეულწილად აი რაღაცა საერთო შეჯამება, განსაზღვრება გავაკეთოთ ამ აკადემიური წერის. აკადემიური წერა, ეს გახლავთ პროცესი, რომელიც გულისხმობს იდეების წარმოდგენას, გარკვეული ორგანიზებული, სისტემატიზირებული, რაციონალური და ლოგიკური გზით. ანუ ამ შემთხვევაში ეს არის უფრო ფორმალური, ასე ვთქვათ, მეთოდი წერის, რომელიც არის უფრო კარგად ორგანიზებული და ლოგიკური გზით უმეტესად არის იდეები გადმოცემული. და ახლა ბუნებრივია, რატომ აკადემიური წერა და სად ვიყენებთ ჩვენ ამ აკადემიურ წერას ძირითადად? თუ ჩვენ საუბრობთ საუნივერსიტეტო სივრცეზე, ცხადია, ყველაზე მეტად აკადემიური წერა გვჭირდება ესეების, გარკვეული რეფერატების, სამეცნიერო ნაშრომების, სტატიების, კვლევითი ანგარიშების და ასე შემდეგ წერისას. ბუნებრივია, ეს საკითხი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. აკადემიურ წერას აქვს თავისი გარკვეული მახასიათებლები. ერთი არის ის, რომ არის ფორმალური, არის ექსპლიციტური, რაც გულისხმობს, რომ სათქმელი ამ შემთხვევაში უნდა ჩამოვაყალიბოთ ძალიან მკაფიოდ, არაორაზროვნად, ისე რომ იყოს ადვილად გასაგები და არ იწვევდეს გარკვეულ ბუნდოვანებას. უნდა იყოს ზუსტი, უნდა იყოს მიუკერძოვებელი და ობიექტური შემდეგი მახასიათებელი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ ჩვენ უნდა შევძლოთ საკითხი წარმოვადგინოთ იმგვარად, რომ იყოს მიუკერძოვებელი და იყოს ობიექტური. ტექსტში არ ჩანდეს ავტორის სუბიექტური პოზიცია, შეხედულებები, გუნება, განწყობა ამ საკითხთან დაკავშირებით. და რაც მთავარია, ნაწერი უნდა იყოს კარგად სტრუქტურირებული. ეს არის ის მთავარი, ასე ვთქვათ, ძირითადი მახასიათებლები, რომლის შესახებაც ჩვენ საუბრობთ აკადემიურ წერასთან მიმართებაში. რაც შეეხება წერის სამეცნიერო სტილს, რაც გულისხმობს, ეს მოითხოვს განსაზღვრული წესებისა და კრიტერიუმების დაცვას. სამეცნიერო ტექსტებში გამოიყენება სპეციფიური ნეიტრალური სტილი, რაც გულისხმობს იმას, რომ ავტორის, ასე ვთქვათ, მოსაზრება პირადი არ უნდა იკვეთებოდეს ტექსტში. და რაც მთავარია, არ უნდა ჩანდეს თუ რომელ მხარეს არის ავტორი ან რომელ მხარეს არ არის. ამ შემთხვევაში ეს ამას ჩვენ ვაკეთებთ გარკვეული წარმოდგენილი არგუმენტებით, დასაბუთებებით და ასე შემდეგ. სამეცნიერო ტექსტებს წერენ ძირითადად ობიექტური პოზიციიდან და არა სუბიექტურიდან. სამეცნიერო ტექსტებში ტერმინები და ცნებები უნდა იყოს განმარტებული. აუცილებელია უცხო სიტყვების, უცხო ცნებების, უცხო ტერმინების განმარტება, ვინაიდან ეს მკითხველისთვის იყოს ცხადი. და აზრი, რაც მთავარია, უნდა იყოს ლაკო
ლაკონურად, ადვილად აღსაქმელად და ლოგიკურად ჩამოყალიბებული. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც წერთ, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ამ სფეროში, რომ წეროთ კონკრეტულად და რაც მთავარია, აზრი ჩამოვაყალიბოთ ლოგიკურად და ლაკონურად და ვეცადოთ, რომ ზოგად საკითხებს ნაკლებად შევეხოთ. Გარკვეულწილად, თუ შეიძლება ამას ესე უწოდოთ, გარკვეული აკრძალვები არსებობს სამეცნიერო სტილისთვის. Ანუ, როდესაც ჩვენ წერთ იგივე რეფერატს, იგივე სამეცნიერო ნაშრომს, სტატიას და ასე შემდეგ, რა არ უნდა გამოვიყენოთ. აქ არის ერთი უმთავრესი საკითხი, რომელიც ეხება ხოლმე მე და ჩვენ პირის ნაცვალ სახელებს. ასეთ ტექსტებში, ასე ვთქვათ, არ არის მიღებული მე, იმიტომ რომ როდესაც ვიყენებთ მე პირის ნაცვალ სახელს, ეს გარკვეულწილად მიანიშნებს, ასე ვთქვათ, იმაზე, რომ მე ძირითადად, ასე ვთქვათ, ჩემ სუბიექტურ განწყობებს, გრძნობებს, ემოციებს გადმოვცემ, რაც არ არის მიღებული. ასევე არ არის მიღებული ჩვენ პირის ნაცვალ სახელის გამოყენება, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ, მკითხველისთვის არის გაუგებარი, ვინ ჩვენზეა საუბარი. ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ამ პირის ნაცვალსახელების ნაცვლად ჩვენ, ასე ვთქვათ, უფრო ნეიტრალური სიტყვები, ფრაზები შევარჩიოთ და უფრო ფორმალურად გადმოცეთ ჩვენი სათქმელი. რაც მთავარია, ამბის თხრობას ასევე უნდა ავარიდოთ თავი. მკვლევარმა კი არ უნდა მოყვეს, ანუ უბრალოდ მოუთხროს რაღაცა მკითხველს, არამედ ეს უნდა იყოს დასაბუთება საკვლევი ჰიპოთეზის, ან დასაბუთება იმისი, რა არის ჩემი სათქმელის ძირითადი იდეა და რა ფაქტებს, რა არგუმენტებს ვეყრდნობი მე ამ შემთხვევაში. და ბოლოს, ასე ვთქვათ, რაც არ უნდა მივმართოთ, როდესაც ჩვენ აკადემიურ წერაზე ვსაუბრობთ, ეს არის მეტაფორების გამოყენება. რადგან როდესაც ვიყენებთ მეტაფორებს, ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო გარკვეულწილად მხატვრული ტექსტისკენ მივდივართ და ეს არ არის მიღებული. ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ ეს რჩევები. და ბუნებრივია, როდესაც საუბრობთ ჩვენ აი ამ რჩევებზე, არსებობს ასევე გარკვეულწილად, როგორ ვიწყებთ წერას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხებისთვის. რას ვაქცევთ ამ შემთხვევაში ყურადღებას? უპირველესად, როდესაც ჩვენ ვიწყებთ წერას, ამ შემთხვევაში ყურადღება უნდა მივაქციოთ მიზანს. თუ კარგად, მკაფიოდ არ გვაქვს ჩამოყალიბებული საკვლევი მიზანი, საწერი მიზანი, მაშინ ასე კარგი ნაშრომის დაწერა, კარგი სტატიის დაწერა ძალიან გაგვიჭირდება. იმიტომ რომ მიზანი უნდა იყოს ნათელი, უნდა ვიცოდე მე რა მიზნით ვწერ ამ კონკრეტულ სტატიას, ნაშრომს, და ასევე კარგად უნდა იყოს განსაზღვრული, ოპერაციონალიზირებული თითოეული ცნება, ასე ვთქვათ, თითოეული ცვლადი და ასე შემდეგ. ანუ ზუსტად უნდა განსაზღვრო, რა მაინტერესებს მე აი უზარმაზარი მოცემული თემის ფარგლებში. მაგალითად, როდესაც ვთქვათ, მე მინდა დავწერო ერთ-ერთ მაგალითად დეპრესიაზე. შესაბამისად, დეპრესია არის ძალიან ფართო, ძალიან ზოგადი და ძალიან დიდი თემა. თუ მე არ ვიცი ზუსტად, კარგად არ მაქვს წინასწარ განსაზღვრული აი ამ დიდი თემის, რომელი ასპექტი მაინტერესებს მე, რასთან მიმართებაში მაინტერესებს ამ საკითხის შესახებ რო დავწერო, მაშინ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩემი ნაშრომი იქნება ძალიან ზოგადი, ასე ვთქვათ, ძალიან გამიჭირდება კონკრეტული არგუმენტების მოძიება და შესაბამისად, ასე ვთქვათ, მკითხველისთვისაც შეიძლება აღმოჩნდეს ნაკლებ საინტერესო. ძირითადად ჩამოვაყალიბოთ ისეთი საკითხი, რომლის შესახებაც გვაქვს გარკვეული მოსაზრებები. ამ ქსურს ვიცოდეთ მეტი და აუცილებლად უნდა კარგად განსაზღვროთ, რას ემსახურება ჩვენი კონკრეტული საშინაო დავალება, ნაშრომი, რეფერატი და ასე შემდეგ. ანუ რაიმე უნდა აუხსნა, თუ რაიმე კონკრეტული პოზიცია უნდა დავასაბუთო ამ საკითხთან მიმართებაში. აი ეს უნდა გავარკვიო ძალიან კარგად.
მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ეს არის კონკრეტულობა. ისევ და ისევ, ანუ წერეთ, ჩამოაყალიბეთ იდეები, ასე ვთქვათ, კონკრეტული თემის მიზნიდან გამომდინარე. რაც გახლავთ, ჩემი თემის მიზანი, იდეებიც ამ შემთხვევაში უნდა იყოს ჩამოყალიბებული აი ამ თემის მიზნიდან გამომდინარე. და ყველაზე ხშირად არის ხოლმე, როდესაც ვიწყებთ რაღაცის კითხვას, შესაბამისად ჩვენ ვერ ხვდებით, რას ეხება ეს ნაშრომი. ამიტომ, როდესაც საუბრობთ ნაშრომზე, ძირითადი ტექსტი, ძირითადი აზრი დასაწყისშივე უნდა წარმოვადგინოთ. ანუ მკითხველმა დასაწყისშივე უნდა შეძლოს გაიგოს, თუ რას ეხება ეს ნაშრომი, რის შესახებ მიიღებს ის ინფორმაციას აი ამ ნაშრომში. და რაც მთავარია, არ უნდა დაგვავიწყდეს მკითხველისთვის წერა. უნდა წეროთ კონკრეტული აუდიტორიისთვის. მკითხველის გათვალისწინების შემთხვევაში უფრო გაგიჭირდებათ, ასე ვთქვათ, ვალიდური ინფორმაციის მოპოვება ტექსტისთვის. ახლა უფრო დავაკონკრეტებ, რა იგულისხმება მკითხველში. მკითხველში, მსმენელში, ცხადია, იგულისხმება სამიზნე აუდიტორია, ვისთვისაც არის განკუთვნილი ჩემი ნაშრომი. ბუნებრივია, აუდიტორიას აქვს გარკვეულწილად თავისი გარკვეული მოთხოვნები. ეს შეიძლება იყოს ის, რომ აუდიტორია იყოს სპეციფიური, ასევე გასათვალისწინებელია აუდიტორიის ასაკი, აუდიტორიის, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად სპეციფიურობა, ანუ განათლების დონე, და აქვე განმარტავ, რას გულისხმობ. მაგალითად, თუ მე რომელიღაცა იგივე სამედიცინო შემთხვევის დაავადების შესახებ, მაგალითად იგივე ვაკეთებ მოხსენებას, დაუშვათ, კორონავირუსმა რა ფსიქოლოგიური პრობლემები შეიძლება გამოიწვიოს ადამიანებში. თუ ჩემი სამიზნე აუდიტორია ამ შემთხვევაში იქნება ექიმები, მაშინ ამ შემთხვევაში უფრო მე, როგორც ასე ვთქვათ, ინფორმაციის გამცემმა უფრო სხვა ტიპის ინფორმაცია უნდა მოვიწიო. აქ თამამად შემიძლია გამოვიყენო სპეციფიური სამედიცინო ტერმინები, გარკვეული, ასე ვთქვათ, კვლევები, უცხო სიტყვები და ასე შემდეგ, რაც იმ აუდიტორიისთვის არ იქნება გაურკვეველი. მაგრამ თუ ჩემი სამიზნე აუდიტორია ასე კონკრეტულად არ არის განსაზღვრული და შეიძლება იყოს ნებისმიერი დასრული ადამიანი ამ თემასთან მიმართებაში, მაშინ მე კარგად უნდა ვიფიქრო, რა ტიპის ინფორმაცია იქნება უფრო საინტერესო, ასე ვთქვათ, სმენელისთვის, მკითხველისთვის, და აქედან გამომდინარე უნდა გადავაწყო ჩემი სათქმელი. აქ უფრო ფრთხილად უნდა ვიყო კონკრეტული სპეციფიური ტერმინების გამოყენებასთან დაკავშირებით და უნდა ვეცადო, რომ უფრო მარტივი და გასაგები ენით თქვა გადმოცე ჩემი სათქმელი. აუდიტორიის გათვალისწინება ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან თუ აუდიტორია ყავს გათვალისწინებული, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი გზავნილი, ჩვენი, ასე ვთქვათ, ნაშრომი აუცილებლად კარგად აღქმული და გაგებული იქნება აუდიტორიის მიერ. წერას შეიძლება ქონდეს გარკვეულად ზოგადი მიზნები, რაც, ასე ვთქვათ, ნებისმიერი ნაშრომისთვის შეიძლება გამოდგეს. ეს შეიძლება იყოს მკითხველის გართობა. უბრალოდ ესე შეიძლება მომინდეს, რაღაც ნაშრომი დავწერო, უბრალოდ რომ მკითხველმა თავი შეიქციოს, და ამ შემთხვევაში ეს არისახავდეს მიზნად რაიმეს ახსნას, ან დარწმუნებას, ან კონკრეტული ფაქტების მოყვანას და ასე შემდეგ. შემდეგი, მკითხველისთვის რაიმეს ახსნა. ესეთი ტიპის ნაშრომში უფრო ხსნი რაღაცა საკითხს. ამ შემთხვევაში მე მჭირდება კონკრეტული ფაქტობრივი მასალა, მაგალითები, გარკვეული სტატისტიკური მონაცემები და ასე შემდეგ. შეიძლება უბრალოდ ნაშრომი დავწერო იმ მიზნით, რომ გამოვხატო ჩემი გრძნობები, ემოციები, დამოკიდებულებები და ასე შემდეგ. და შეიძლება იყოს ასეთი მკითხველის დარწმუნება რაიმეში, როდესაც მე მინდა მკითხველი დავარწმუნო რაღაცა კონკრეტული საკითხის, ან სისწორეში, ან სიმცდარეში, პირობითად ვსაუბრობ, ან კიდევ რაღაც კონკრეტული საკითხის მართებულობაში. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია, ასე ვთქვათ, ჩვენ ვისაუბროთ იმის შესახებ, რომ ნაშრომი არსებობს ძირითადად ორგვარი,
პრინციპში, რასაც ჩვენ ვიყენებთ, ეს არის ახსნითი ნაშრომი, ანუ როდესაც მე მიზნად ვისახავ, მკითხველს აუხსნა რაღაც ფაქტების, მაგალითების, თვალსაჩინო მტკიცებულებების საფუძველზე. თვალსაჩინო მტკიცებულება შეიძლება ამ შემთხვევაში იყოს სტატისტიკური მონაცემები, რომელიც სხვადასხვა ფორმატში შეიძლება იყოს წარმოდგენილი ცხრილის, დიაგრამის, სხვადასხვა გრაფიკის სახით და დარწმუნების თვალსაზრისითაც უფრო კარგად მუშაობს. უფრო ხშირად ხვდებით ასეთ ნაშრომებს, ახსნითი ტიპის ნაშრომებს, ძირითადად ჟურნალ-გაზეთებში და სხვადასხვა ტიპის სახელმძღვანელოებში. რაც შეეხება არგუმენტირებულ ნაშრომს, არგუმენტირებულია ნაშრომი, რომელიც მიზნად ისახავს ჩვენი პოზიციის დასაბუთებას გარკვეულ საკამათო საკითხთან დაკავშირებით და ასე ვთქვათ, მკითხველის დარწმუნებას აი ამ კონკრეტულ საკითხში. არგუმენტირებულ ნაშრომში ძირითადად ჩვენი პოზიციის დასაცავად გვიწევს გარკვეული არგუმენტების მოტანა. ეს შეიძლება იყოს ფაქტი, მაგალითი, სტატისტიკური მონაცემები, ექსპერტთა მოსაზრება და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ რასაც ხსნით, ვასაბუთებთ, ეს ყველაფერი გარკვეულ ფაქტებს, მტკიცებულებებს უნდა ეფუძნებოდეს და ასეთ შემთხვევაში უფრო დამარწმუნებელი გამოვა ჩვენი კომუნიკაცია. ბუნებრივია, როდესაც საუბრობთ აი ამ საკითხებზე, აქვე არ უნდა დაგვავიწყდეს ჩვენს, რომ სამიზნე აუდიტორიას, ანუ მკითხველს აქვს გარკვეული მოთხოვნები ჩვენთან, როგორც ავტორთან მიმართებაში. ეს არის კონტექსტი. ანუ მისთვის გასაგები უნდა იყოს ის კონტექსტი, თუ რა კონტექსტშია ეს ნაშრომი წარმოდგენილი. ასევე მან უნდა შეძლოს პროგნოზირება, თუ რას ისახავს ეს ნაშრომი მიზნად და დაახლოებით მაინც რისი თქმა უნდა ავტორს, ან რა შედეგზე უნდა გავიდეს. ინფორმაცია, ანუ რა ტიპის ინფორმაციას ვაწვდით მას. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ინფორმაციის ხასიათს, რომელსაც ჩვენ ვაწვდით ერთ, ასე ვთქვათ, ვუგზავნით ადამიანებს, ანუ რა ტიპის ინფორმაციას ვეყრდნობი მე, როგორი ტიპის მაგალითები, ფაქტები, არგუმენტები მომყავს. ასევე კარგად უნდა იგრძნობოდეს ნაწერში, რაც არ უნდა გაგვიკვირდეს ჩვენ და ვთქვათ, რომ წერთ რაღაცას და ამ შემთხვევაში ეს ხომ არ არის ზეპირი კომუნიკაცია და რა მნიშვნელობა აქვს ხმის ტონს, ტემპს და ასე შემდეგ, ხომ ვერ აღიქვამს ადამიანს. ადამიანი ამას მაინც აქვს მნიშვნელობა და გარკვეული ტონალობები მაინც იგრძნობა ნაწერში. ამიტომ მეტი ყურადღებით და ასე ვთქვათ, გარკვეული პატივისცემასაც ითხოვს ჩვენგან მკითხველი. და რაც მთავარია, ლაკონურობა და სიცხადე არის ძალიან მნიშვნელოვანი. ტექსტი უნდა იყოს ცხადად წარმოდგენილი, ექსპლიციტური, არაორაზროვანი, ისე რომ ადამიანმა ადვილად გაიგოს, რას ვისახავთ ჩვენ მიზნად და უნდა იყოს რაც შეიძლება მოკლე და ლაკონური, ანუ რომ არ დაიღალოს მკითხველი და მთავარი სათქმელი მისთვის იყოს ადვილად გასაგები. და ბუნებრივია, ერთგვარი აი ამ საკითხის შეჯამებასავით რო გავაკეთოთ, რომ ვისაუბრეთ როგორ უნდა ვწეროთ და ბუნებრივია როგორ ვახდენთ ჩვენ იდეების გენერირებას, სანამ წერას დავიწყებს. მაქვს კონკრეტული თემა, ვიცი ზოგადად რის შესახებ უნდა დავწერო და ეხლა ბუნებრივია მე მჭირდება გარკვეული იდეები, როგორ შემიძლია, სანამ კონკრეტულად წერას დავიწყებ, რა მაინც ინტერესებს ამ თემასთან მიმართებაში, ან რაზე მინდა მნიშვნელოვანი აქცენტები გავაკეთო, ან სულაც როგორ შეიძლება დავაკონკრეტო ეს თემა. ამიტომ ამასთან დაკავშირებით არსებობს რამდენიმე, ასე ვთქვათ, კარგად ცნობილი ხერხი იდეების გენერირების. ეს შეიძლება იყოს დღიური, ანუ ვიღაცას გააჩნდეს დღიური და აქედან შეარჩიოს თემა დასაწერად. ეს შეიძლება იყოს გარკვეული გარშემომყოფებზე დაკვირვება,
გარემოზე დაკვირვება, რა არის აქტუალური, დაუშვათ როგორი ტიპის ქცევები, როგორი ტიპის დაუშვათ აი ურთიერთობები არის წამოწეული წინაპლანზე და აქედან გამომდინარე ავარჩიოს ჩემი საწერი თემა. შეიძლება იყო გამოვიყენო თავისუფლად წერის მეთოდი, როდესაც ასე ვთქვათ, ვიწყებთ წერას ამ თემასთან დაკავშირებით, ისე რომ ასე ვთქვათ, არ ვიცი რას წერ. უბრალოდ წერ ყველაფერს, რაც თავში მომდის. შემდეგ აქედან ძალიან დიდი ნაკადიდან, რასაც ჩამოვწერ, გადავავლებ თვალს და ამოვირჩევ კონკრეტულ საკითხს, რომელიც უფრო რელევანტური იქნება ჩემი თემის მიზნიდან და საკითხიდან გამომდინარე. შეიძლება გამოვიყენოთ კარგად ცნობილი გონებრივი იერიშის მეთოდი, ეგრეთ წოდებული იდეების ჩამოყრის მეთოდი და შემდეგ აქედან დავაჯგუფოთ უკვე რაღაც იდეები, ასევე შეიძლება რაღაცა სიტყვასთან ასოციაციურად დავაკავშიროთ რაღაც ცნებები და შემდეგ დავაჯგუფოთ და ასევე შეიძლება გამოვიყენოთ კითხვები. ანუ რა მოხდა, რა შედეგი მიიღეს, როდის მოხდა, სად მოხდა, რატომ მოხდა და როგორ მოხდა. ეს არის ძალიან ცნობილი კითხვები. ახლა როგორ ვახდენ თემის შერჩევას ჩემი ნაშრომისთვის? ანუ ჩამოვწერ ჩემთვის გარკვეულწილად საინტერესო სფეროები და იქიდან შეიძლება ავირჩიო ერთ-ერთი თემა, რომელიც არის ჩემთვის ნაცნობი ან რომელიც თვლი რომ ყველაზე მეტად მაინტერესებს. ეს შეიძლება იყოს ლიტერატურა, პოეზია, იგივე ფსიქოლოგია, დაუშვათ ფილოსოფია და ასე შემდეგ. რომელი თემაა ის ესეთი, რომელზეც მე შემიძლია, რომ გარკვეული დროის განმავლობაში ვიმუშაო, ანუ ინტენსიურად კონცენტრაცია მოახდინო ამ თემაზე, ისე რომ ეს ჩემთვისაც იყოს სასიამოვნო პროცესი. რომელი საკითხია ისეთი, რომლის დამუშავებაც სწავლის პერიოდსა და ჩვენს სამომავლო პროფესიაში, ასე ვთქვათ, წაგადგებათ. და შეიძლება უბრალოდ გავესაუბრო რაღაც კონკრეტული სფერო თუ ინც ვიცი დარგის ექსპერტს იმისთვის, რომ გარკვეული იდეები დამებადოს ამ საკითხთან დაკავშირებით. როგორ ვახდენთ თემის დაკონკრეტებას? ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც დგება ხოლმე აი ამ თემასთან მიმართებაში, ეს არის თემის დაკონკრეტება. იმიტომ რომ ყველაზე ხშირად პრობლემას ქმნის ის, რომ წერ ზოგად საკითხზე, ასე ვთქვათ, და უბრალოდ მიჭირს ძალიან კონკრეტული თემა შევარჩიო. რას ვაკეთებ ამ შემთხვევაში? ეს არის, თუ ვიცი ზოგადი თემა, ასე ვთქვათ, უნდა ვიფიქრო აი ამ თემის რომელი ასპექტი, რომელი სფერო მაინტერესებს მე. მაგალითად, როდესაც საუბრობთ ინტერნეტზე, ძალიან ზოგადი, ძალიან დიდი, ძალიან ფართო თემა და შესაბამისად თუ მე უბრალოდ გადავწყვეტ, რომ რაღაც დავწერო ინტერნეტზე, ბუნებრივია არ იქნება საინტერესო, იმიტომაც რომ მომიწევს გარკვეული ფაქტები მოვიძიო ბევრი მიმართულებით და შესაბამისად ერთ თემაში ამის განთავსება შეუძლებელია. ამიტომ ვიწყებ ფიქრს, თუ რასთან შეიძლება დავაკავშირო ინტერნეტი. დღეს, ასე ვთქვათ, დღევანდელ რეალობას რო შევეხოთ, მაგალითად ინტერნეტთან კავშირშია ონლაინ სწავლას რა უპირატესობა, ონლაინის სწავლების უპირატესობები, ონლაინ მუშაობის უპირატესობები, ინტერნეტი მონაწილეობს თუ არა გარკვეულწილად სოციალური უთანასწორობის ფორმირებაში, ინტერნეტის ხელმისაწვდომობის პრობლემა და ასე შემდეგ. მაგალითად, ასევე შეიძლება აი იგივე პოპულარული თემა რო ავიღოთ დღეს და ყველასთვის კარგად ნაცნობი, არის ახალი თემა, ახლა ბევრი ადამიანი, ბევრი მეცნიერი მუშაობს, ბევრიც იწერება COVID-19-ის შესახებ. შესაბამისად, თუ მე გადავწყვეტ, რომ ამაზე რაღაც დავწერო, შეიძლება ძალიან გამიჭირდეს, იმიტომ რომ ძალიან ზოგადია თემა. ამიტომ უნდა ვეცადო, რომ ეს საკითხი დავაკონკრეტო. მაგალითად, COVID-19-ის უარყოფითი გავლენა ჯანმრთელობაზე, კერძოდ სასუნთქი სისტემაზე, უარყოფითი გავლენა მსოფლიოს ეკონომიკაზე. COVID-19-ს უარყოფითი გავლენა აქვს ადამიანის ფსიქიკაზე. COVID-19-ის უარყოფითი გავლენა განათლების სისტემაზე. როგორც ხედავთ, თემა ძალიან ბევრია. აქედან შემიძლია ამოვირჩიო ერთ-ერთი, ანუ რომელთანაც დავაკავშირებ მე ამ თემას და დავიწყო ინფორმაციის მოძიება ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში. ასეთ შემთხვევაში უფრო ადვილია
Ծերա, դա շեսաբամիսատ ինպորմացիս մոծի է, բայց ռատ չէ խեպա դասաբութ է, բայց ռոտեսաց չէն սավրոպտ սամեցնի էրոց ստիլզ է, ծերիս, ունեբրիվի այդ կույտրոմ ամ շեմ տխովաշի ձալի են դիդի նիշնուել նիշնելովանի, ռաս ուակցեղտ ուրադղեպաս, իրվելի արիս պակտեմի, ունդ պակտեմի մոյցավս մոնացեմեպս ռոմելից արիս ոբիեկտ ուրադ դադաստ ուրեպատի դա սազոգադոտ միղեպուլի, մագալիթատ իստորի ուլի պակտեպի, գարգվե ուլի մեծնիեր ուլի կլևի շետեգեպի, ստատիստիկ ուրի մոնացեմեպի, դա ասե շեմտեք, կոնգրետ ուլի մագալիթի, դասաբութը միսաս շեգույցլի թա մոսազրեպա շեիլեպա գամովի գենոտ դասաբութը բիստույս, ռատգան էկսպերտի արիս ադամիանի ռոմելսաց ագուս կանսակ ուտրեպ ուլի ծոդնա ամսակ իտղթան մի մարդեպաշի, բևրի ուկուլևիա, բևրի գամոցտիլեպա ծխարոյպս, բունեբրիույ է, ռոտեսաց սավրովց չէն դասաբութ է բազէ, դա սավրովցրով չիրդեպա պակտ էբի, մագալիտ էբի, էկսպերտա մոսազրեպ էբի դա ասեշ եմ դեղ, բունեբրիույ է էս խոյլապերի արիս գապանտուլի սխադասխ դա սայդանաց մե վիղեպ, կարգ ուլ պակտ էպս, մոնացեմ էպս, արգումենտ էպս դա ասեշեմ դեկ, ռամդենաց չէ սաբամեպա չեմ սակուլև թեմաս, դա ռամդենաց սանդուաց խարով։ Ձխարոս մոծի էպա ռոգոր խտեպա բունեբրիվի է, էս շեինց լեպա մովիցիով բիբլիոթեք աշի, էլեկտրոնուլ կատալոգշի, ամիստույս շեիլ էպա գամովի գենո, սամեցնիերո բազեպի, ինտերնետի, դա կարգվ ուլի ծարոս սախեղբեպից նիշնոլովանիա ռոմ չույն վիցոտը։ Ձիրի թադատ ակադեմի ուրս պերոշի չույն ռոմել ծարոյպս վեղրդնովիտ դա ռոմելի ծարոյպի արիս չույն թույս նիշնոլովանի։ Ես արիս ունդավրեսած պեծիպիկիս կատուալիս ինեպիտ սախելն ձղանելո, սադաց ասև է շեիցլեպա զիտի ալբատովիտ դադաստ ուրեպուլի ինպորմացիա արիս մոտանիլի։ Շեիլեպա եսի խոս գարգոյուլի կրեպուլի, սամեցնի էրո շրոմեպի, ռոգորից ենոտ ենցիկլովետիա, ասև եմ նիշնոլովանի ինպորմացիս ծխարուատ էլևիզիա խովել կույրեուլի ժուրնալեպիտա գազետեպի, ողոն դրոդեսած սավրովտ էլևիզիազ է, ակ նիշնոլովանիարով իղոս իս ամբավի ռոմելի ծարիս ձալիան ռոմլիս կոնտենտիս շինարսիս գադամոցմեպա, ռոմլիս սանդովիս գադամոցմեպաց արիս ասևտքատ թիտքմիս ան շեուծլեպելի, ան ասևտքատ ձալիան դիտ ձալիս խմվաս մոյտխոս, ան շեիլեպա սայրթոդաց վեր գադավամոցմոտ։
ცნობილი, ხშირად გამოყენებადი და ასე შემდეგ. ან როდესაც ინტერნეტში ვიძიებთ ინფორმაციას, ჩვენ ასე ვთქვათ, გარკვეულწილად ყვითელი გვერდები, ყვითელი ჟურნალები, აი ესეთი ტიპის გვერდებზე, იგივე ჟურნალ-გაზეთებში, სადაც არის გამოქვეყნებული რაღაც ინფორმაცია, უნდა ვეცადოთ, რომ არ გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში ასეთი წყაროები ითვლება როგორც უხარისხო წყაროებად და ნაკლები სანდოობის მქონე წყაროებად. და შეიძლება ერთ-ერთი წყარო იყოს ექსპერტთან ინტერვიუ, ძალიან მდიდარი ინფორმაცია მოგვაწოდოს ამ ექსპერტმა და ჩვენი თემასთან და კონკრეტულ ასპექტთან მიმართებაში საინტერესო საკითხები შეიძლება მოვიტანოთ. წყაროს შეფასება არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც ჩვენ რაღაც ინფორმაციას მოვიძიებთ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით და ასევე ვიცით ისიც, რომ როდესაც რაიმე ნაშრომს, თემას და ასე შემდეგ დავასრულებთ, მასთან ახლავს წყაროების ჩამონათვალი, ანუ გამოყენებული ლიტერატურის თუ რესურსების ჩამონათვალი, ამიტომ ბუნებრივია თავიდანვე ვიფიქროთ იმ საკითხის შესახებ, სად არის გამოქვეყნებული ეს ინფორმაცია, სად არის გამოცემული, ანუ ვის მიერ არის გამოცემული, ვინ გამომცემლობა თვითონ და ციტირების მაჩვენებელი როგორია, ანუ რამდენად ხშირად მოხმარებადი არის ან არ არის ესა თუ ის წყარო, სტატია და ასე შემდეგ. და ბუნებრივია წყაროებზე, როდესაც საუბრობთ და მოვიძებთ ჩვენ ამ წყაროებს, ბუნებრივია აქ შემოდის ასე ვთქვათ გარკვეული კრიტიკული კითხვის მომენტი. ეს არის, რომ ჩვენ გარკვეულწილად ანალიზს უკეთებთ წყაროში განთავსებულ ინფორმაციას, ვაანალიზებთ ჩვენ საკითხთან მიმართებაში რამდენად არის ან არ არის აქტუალური, ასევე არის ინტერპრეტაციას შეიძლება გავაკეთოთ, სინთეზი, ანუ გარკვეული იდეების შეჯამება შეიძლება მოვახდინოთ, რასაც ამოვიკითხავთ სხვადასხვა წყაროებში და ასევე შეიძლება ვახდინოთ გარკვეულწილად შეფასება აი ამ წყაროებში განთავსებული კონტენტის. ეს იყო ის მნიშვნელოვანი საკითხები წერისთვის, აკადემიური წერისთვის, რაც არის მნიშვნელოვანი და რაც ვფიქრობ ამ კურსზე შეიძლება გამოადგეთ ადამიანებს. ეს არის აკადემიური წერის მნიშვნელობა და ზოგადი მიზნები.